გამომშვიდობის საფრთხის მთავარი სიახლეებით წარმოგიდგენ საინფორმაციო გამოშვება კურსორს. Გავრცელებული ინფორმაციით ხვალ საქართველოში ამინდის გაუარესებას ელოდებიან. Მიუხედავად იმისა, რომ შესაბამისი უწყებები მოსახლეობას მოუწოდებენ, რომ პანიკის საფუძველი არ არსებობს, ფოთის სამაშველო სამსახური მაინც საგანგებო რეჟიმში იმუშავებს. საქართველოში ხვალიდან ამინდის მკვეთრ გაუარესებას პროგნოზირებენ. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვისა და რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროები ერთობლივ განცხადებას არცელებენ, რომელშიც ყველა მუნიციპალიტეტს უსაფრთხოების მაქსიმალური ზომების მიღებისკენ მოუწოდებენ. Ყველად მიიღეთ ასეთი გაფრთხილება, რომ მოსალოდნელია ზღვის ღელვის მომატება, მდინარეში წყლის დონის მომატება. Ამიტომ ჩვენ გადავეცეთ ინფორმაცია ქალაქის ხელმძღვანელობას, შესაბამის სამსახურებს, ჩვენ კი როგორც ხდება ხოლმე ასეთ სიტუაციაში 4-5 რიცხვში ჩვენი სამსახური იქნება გაძლიერებული მორეგეობის რეჟიმში. გავრცელებული ინფორმაციით ხვალთხის მეორე ნახევრიდან საქართველოს ტერიტორიაზე შავი ზღვის მხრიდან გავრცელდება ბალტიის ზღვიდან გადმონაცვლებული ციკლონი, ცივიდან ოტიო ჰაერის მასები. მოსალოდნელია ქარის გაძლიერება და ასევე ჰაერის ტემპერატურის მკვეთრი დაწევა. დასავლეთ საქართველოში კი ძლიერ წვიმას პროგნოზირებენ. ციკლონი ნამდვილად არის, დგას და უახლოვდება, მაგრამ ეს არ არის ახლა ისეთი საგანგაშო ჩვეულებრივი ციკლონური სიტუაცია. ხალსაღამოს ფუჭდება ძირითადად ამინდი. Ღამე თავსხმაწვიმა იქნება, ოღონდ ძირითადად გამოშვებით მთლიანი მთელი ღამის განმავლობაში, არა ნაწილობრივ. Რაც შეეხება ხვალინდელ ზეგინდელ დღეს, უკვე ხუთში ზღვაც ფუჭდება, ხუთი ბალამდე იქნება, ხოლო ხვალ საღამოს 4-3-4 ბალი. ამინდის გაუარესებასთან დაკავშირებით მობილიზებულია ფოთის ადგილობრივი სამაშველო სამსახურიც. როგორც იქ აცხადებენ, შესაბამისი უწყებების მხრიდან მიიღეს დირექტივები და სამაშველო ბრიგადები სრულ მზადყოფნაშია. სამსახურის უფროსის თენგო ხაზალიას განცხადებით, პანიკის საფუძველი არ არსებობს და იგი მოსახლეობას სიმშვიდისკენ მოუწოდებს. Ცნობილია, რომ გაზიფიცირების პროცესი ნოემბრის თვეში დასრულდება. Სამუშაოები ინტენსიური ტემპით მიმდინარეობს. Რამდენი უჯდება ოჯახს ბუნებრივი აირის შეყვანა? Ამ თემაზე დღეს ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა სიუჟეტი მოამზადა. Ფოთის გაზიფიცირება სამ თვეში დასრულდება. Ამის პირობას სოკარის ფოთის ცენტრის დირექტორი თამაშ ღარკავა იძლევა. მისი ინფორმაციით, სამუშაოები ინტენსიური ტემპით მიმდინარეობს. Დარჩენილია მხოლოდ რამდენიმე ქუჩა. Ამ ეტაპზე ქალაქის გაზიფიცირების საკითხი საგრძნობლად წაიწია წინ, მიუხედავად უამიტობისა ყოველდღიურად წარმოების შენებლობა. დღეისათვის გაკეთებულია ქალაქის დაახლოებით 70-75%, დარჩენილია სულ 7-8 ქუჩა სერვიზული. Ეს განსაკუთრებით აღსანიშნავია პარკის უბანი, სადაც დარჩენილია კოსტავას ქუჩის, მარჯანიშვილის, ჩელვისკინელების, ჭალადიდების ქუჩის ნაწილი, ჩიტაიას ქუჩა, სვანეთი. ასევე ახალსოფელში არის გარკვეული ქუჩების გარკვეული მონაკვეთები დარჩენილი. მთლიანობაში სრული მოცულობით ქალაქი დამთავრდება დაახლოებით ნოემბრის შუა რიცხვებში. ბუნებრივი აირის შეყვანის მსურველებმა ცენტრს განცხადებით უნდა მიმართონ. როგორც ირკვევა, სამონტაჟო სამუშაოების ღირებულება თითოეულ ოჯახზე ინდივიდუალურია. იგი 400 ლარიდან იწყება და 700 ლარამდე მერყეობს. სოკარი მოქალაქეებს განმანდების სისტემასაც სთავაზობს. ამ შემთხვევაში აბონენტებს ეს გადასახადი თვეების მიხედვით გადაუნაწილდებათ და მათ მოხმარებული ბუნებრივი აირის საფასურთან ერთად დამატებით 25 ლარის გადახდა მოუწევთ. მოქალაქეები გაზიფიცირების პროცესს დადებითად აფასებენ, თუმცა მათი ნაწილი ამბობს, რომ ბუნებრივი აირის შეყვანას უსახსრობის გამო ვერ ახერხებს. შეყვანილი არ არის ჩვენთან, მაგრამ ესე ვაპირებ შეყვანას. განმადებით თუ იქნება, მისაღებია და ისე ხელზე ნამდვილად ამდენი არავის არ აქვს, რომ ბაშად გადაიხადოს. ჩვენთან მაგალითად გაზიფიცირების პროცესი შეწყვეტილი არის წმინდა გიორგის ქუჩაზე, დაჩენილი ვარ სულ 20 ოჯახი. ამბობენ, რომ გაგრძელდება და როდის გაგრძელდება ზუსტად არ ვიცით. არ არიან მოსულიზე ჩვენამდე, რომ შევიყვანოთ ჩვენ. პორჩი ვცხოვრობ 9 აპრილის ღამეს. კი გვინდა თუ ცოტა შეღავათიან ფასები იქნა, თუ ძვირად იქნა ვერ შევიყვანოთ. ეს ისგვი ვცხოვრობ დასახლებაში. გაზი არის ფოყვანილი გაზი. შეიძლება გო შევიყვანილი გაზი, ნუ რა საჭირო. ჭირდება გაზი, როგორც ადამიანს სისხლი ჭირდება, თავის ისე ჭირდება გაზი ადამიანს. მეტი შეშა ძანძვირია, არაჭრევიებენ. ეში არ მიდი, არ აკეთებენ და თუ გააკეთებენ დიდი მადლობელი ვართ. ფოთში გაზსადენის ქსელის მოწყობა 2011 წლის იანვარში დაიწყო. სამუშაოები 2012 წელს უნდა დასრულებულიყო, თუმცა სხვადასხვა მიზეზების გამო ვადებმა არაერთხელ გადაიწია.
მაშინ რუსლან გუგუნავას ოჯახის წევრებმა და ახლობლებმა პატიმრის სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანის მოთხოვნით საპროტესტო აქცია მოაწყვეს. რა პასუხი აქვს ამ მოთხოვნაზე სასჯელ აღსრულების სამინისტროს? ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. Kushin Meris, administrative შენობის წინ პატიმრის რუსლან გუგუნავას ახლობლებმა საპროტესტო აქცია მოაწყვეს. ისინი ამბობდნენ, რომ პატიმრის მდგომარეობა მძიმეა და მის სტაციონარში გადაყვანას მოითხოვდნენ. Ახლობლები ამ საკითხით დაინტერესებას ფოთის მაჟორიტარს, პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს ეკა ბესელიას თხოვდნენ. ისინი სასჯელ აღსრულების სამინისტროს პატიმრების მიმართ მუდმივ დამოკიდებულებაში ადანაშაულებდნენ. ამოწყების პრესამსახურის ხელმძღვანელი კი ამ საკითხთან დაკავშირებით ასეთ კომენტარს აკეთებს. Ყველა პატიმრის სანკურნალო დაწესებულებაში გადაყვანას წყვეტს დეპარტამენტის სამედიცინო ნაწილი. დიახ. Და თუ რომელიმე პატიმარს ეს მართლაც ეკუთვნის, დაუყოვნებლივ ხდება მისი გადაყვანა. ეს არის ჩვენი პასუხი ახლა. კონკრეტული ფაქტის შესახებ არ გაქვთ ინფორმაცია, ხო? არა, საერთოდ ზოგადად ეგეთი მიდგომაა, რომ თუ ადამიანს ეკუთვნის გადაყვანა, თუ მისი დიაგნოზი შეესაბამება, დაუშვათ მის დიაგნოზი ისეთია, რომ საჭიროებს სამოქალაქო დაწესებულებაში გადაყვანას, ის ისინი გადაყვანს ჩვენზე სამოქალაქო დაწესებულებაში მკურნალობა. მათ შორის ახლა ირჯავდებულებიც იქნება გადაყვანილი ამ წყვეტს სამედიცინო ნაწილში. რუსლან გუგუნავას ახლობლები მათი მოთხოვნის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში პროტესტის უკიდურეს ზომებს მიმართავენ. ფოთის ნომერ 16 სკოლამდელი დაწესებულება ახალ სეზონს გარემონტებული შეხვდება. იაპონიის საელჩოს მესამე პროექტი ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Номер 16 საბავშვო ბაღსრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა. სარეაბილიტაციო სამუშაოები 121.857 ამერიკული დოლარი დაჯდა და იგი იაპონიის მთავრობისა და ადგილობრივი ხელისუფლების თანადაფინანსებით განხორციელდა. დღეს შედგა ბაღის აზეიმო გახსნა და მას იაპონიის ელჩი საქართველოში ტოშიო კაიტანი და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. საქართველო და იაპონია მეგობარი ქვეყნებია და ჩვენ მოხარული ვიქნებით საქართველოს გვერდში ამოვდგეთ. ჩვენთვის სიამოვნება მსგავსი პროექტების ხელშეწყობა, რადგან ბავშვები არის ქვეყნის საგანძური და ვფიქრობ, რომ მათთვის ეს შექმნილი გაუმჯობესებული გარემო, სადაც უკეთ ისწავლიან და ითამაშებენ, მოუტანს სპორტს და საქართველოს მომავალს დიდ წარმატებას. ბარლიერები გზნობა მინდა გამოვხატო საელჩოს მიმართ, იაპონიის საელჩოს მიმართ, იაპონიის ხალხის მიმართ, აი თანადგომისათვის, თანაგდობისათვის, რაც გამოხატულია ამ პროექტების განხორციელებაში. დიდი მადლობა მინდა გადავხადო ბატონ ლაშაზარგინავს, სული ჩამგას ამ პროექტების. აქ მინდა ვთქვა, რომ ეს პროექტები განხორციელდა თვითმმართველობის თანადაფინანსები და იმედი გვაქვს კიდევ არაერთი პროექტი გვექნება. მედია და საზოგადოებამ პროექტის განხორციელებისას მედიატორის როლი იკისრა. მუშაობა დაიწყო თებერვლის-თვეში მიმდინარე წლის და ამ მოკლე პერიოდში ჩვენ შევძელით აბსოლუტურად ამორტიზირებული შენობა, რომელიც იყო, რომელშიც სწავლობდა ძალიან დიდი რაოდენობა ბავშვების და რემონტის შემდეგ კიდევ უფრო გაიზრდება, გადაგვექცია ისეთად, როგორიც არის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს გარემო, რომელიც აქ შეიქმნა, აღსაზრდელებისთვის იქნება ძალიან კომფორტული. ჰოთელებს მოგეხსენებათ, როგორც ავალალ მდგომარეობაში იყო ეს ბაღი პროექტამდე. იაპონიის საელჩოს გრანტით მოხდა შენობის მთლიანი რეაბილიტაცია. შედეგი სახეზეა და მე მგონი ყველა კმაყოფილი ვართ. დღეს მიიღო იაპონიის ელჩმა ეს ბაღი და ვფიქრობ, რომ კმაყოფილია. ახლად გარემონტებულ ნომერ 16 ბაღში 200-მდე პატარა ირიცხება. დღევანდელი პრეზენტაცია ალაფურშეტით დასრულდა. დღეიდან ქალაქში კლინიკა მედის ფოთის ფილიალმა მუშაობა დაიწყო. მისი პრეზენტაცია საზეიმო ვითარებაში გაიმართა. კუშინ კლინიკა მედის ფოთის ფილიალის პრეზენტაცია შედგა. კლინიკის წარმომადგენლებმა დამსწრე საზოგადოებას სამედიცინო ესთეტიკური ცენტრის სამოქმედო გეგმა გააცნეს. კლინიკა მედის საქართველოში 1998 წლიდან ფუნქციონირებს. ამ ეტაპზე ფილიალში მომხმარებელ საშუალება ექნება კოსმეტოლოგიური პროცედურები ჩაიტაროს და ლაზერული ეპილაცია ალექსანდრიტის ლაზერით გაიკეთოს. კლინიკა თანამედროვე აპარატურით აღიჭურვა და ადგილობრივი კადრებით დაკომპლექტდა, რომლებმაც სტაჟირება თბილისში გაიარეს. კლინიკა მედი გახლავთ ძალიან ცნობადი ბრენდი საქართველოში. მივესალმებით ამ ფილიალის გახსნას ფოთში. დარწმუნებული ვარ, წარმატებული იქნება მათი საქმიანობა და ის პროცედურები, უნიკალური პროცედურები, რომლებსაც ისინი სთავაზობენ ადგილობრივ ქალბატონებს, კიდევ უფრო წაახალისებს მათ.
თბილისის გარდა, სადაც ჩვენ ვხსნით კლინიკის ფილიალს. ამ ეტაპზე ფოთში კლინიკა მედი წარმოდგენილი იქნება ლაზერული ეპილაციითა და კოსმეტოლოგიის სრული სპექტრით. დღესდღეობით შემოვიფარგლებით ხოთ კოსმეტოლოგიით და ლაზერული ეპილაციით. მაგრამ გამომდინარე შემდგომი პერიოდის მანძილზე, სადაც ჩვენ მოვახდენთ შესწავლას, რა მოთხოვნა ექნებათ ფოთის მოსახლეობას, თუ იქნება სტომატოლოგიის მოთხოვნა, თუ იქნება გინეკოლოგიის, თუ იქნება პლასტიკური ოპერაციების მოთხოვნა, ჩვენ გარკვეული დროის განმავლობაში გავაფართოვებთ ჩვენ სპექტს. პრეზენტაციის ბოლოს სიმბოლური ტორტი გაიჭრა, მოეწყო გათამაშება და რამდენიმე სტომარს პრიზად ესთეტიკური სამედიცინო ცენტრის სასაჩუქრე ბარათი გადაეცა. Kursori დღეს ამით დასრულებულია, მე ხვალამდე გემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, ნახვამდის.